და იგივეს, როცა უახლოვდება სამშობლოს წლების მერე და თითქმის ერთნაირი განცდა აქვს ყველას და მე ჩემი ფიქრით აი ამ წლების განმავლობაში უამრავჯერ ჩავედი ფიქრში საქართველოში და სულ ერთი და იგივე სურათი დავხატე და შემეცადე ეს ყველაფერი სიტყვიერად გადმომეცა და დამეხატა თქვენთვის რას განიცდიდი საქართველოში დაბრუნებისას რას ვეტყოდი მე ჩემს სამშობლოს ილიამაც თქვა ერთხელ მე დაბრუნდი იცი სადა ვარ ახლა იქ სადაც წამოსვლისას ღრმად შეგისუნთქე და სასიცოცხლო წყლებად გაგიყოლე შენს ცასთან ყველაზე ლურჯთან ყველაზე სუფთასთან ყველაზე მზის ფერთან სიყვარულისა და მარადიული სიცოცხლის ფერთან დაბრუნდი ხედავ ხომ გითხარი დაბრუნდები მეთქი და იცი მე ახლა ნამდვილი ფრთები მაქვს თუმცა ჩვენ მიჭერს გავშალო იგი სული მეხუთება და ძალა მაქვს გაცვლილი ეს ფრთები ჩენია გახსოვს როდის შემაბნიე აი მაშინ წამოსვლისას შენს ცასთან ახლოს მაგრამ სულ ტყუილად იქ ვერ ვიფრინე იქ სივრცე არ მყოფნიდა და ჰაერიხო და ასე დაკეცილი ვატარე ახლა მოვედი და ვგრძნობ როგორ ირხევა იგი მე დავბრუნდი შემხედე როგორ გავიზარდე არა კი არ გავიზარდე დავბერდი მართლა დავბერდი დარცსა და მონატყებაში მაგრამ ეს არ მიგულისხმია მე გავიზარდე კიდეც უსაშველოდ გავიზარდე შენს სიყვარულში შენს მონატრებაში გავიზარდე შენს სიამაყეში შენს სინდის ნამუსში შენს სიწმიდეში ხო და ახლა ეს ვერერთელაცაც ვეღარ მიტევს შენი ხელები შემაშველე საქართველო და დაბლა დავსვი ახლა ისე მჭირდები როგორც არასოდეს გაყინულ მუხლებს ძალა რომ დაჰკარგვიათ შენი იმედით ვიმორჩილებ ისევ დავდგები ვერაფრით ვერ დავდგები ისევ ვერ შეგახებ ათრთოლებულ ტერფებს მე დავბრუნდი ღმერთო რა პატარა ხარ ციდან და რა ღრმა ხარ მიწიდან დაბლა ვეშვები ახლა ცოდვილი სხეულით და ვგრძნობ როგორ მიიწევს გული მაღლა ყელისკენ მერე ალბათ სუნთქვა შემეკრება სული ჩამბერე გთხოვ ჩამბერე თორემ ხომ ხედავ სულ ბოლო ამოსუნთქვა მოვიტანე შენთან შენ იცი რამდენჯერ ვიკავებდი სუნთქვას რომ ეს ბოლო შენამდე მომეტანა ახლა კი აი ამომისუნთქავ და აღარაფრის აღარ მეშინია ახლა აქ ვარ შენს ხელებში შენ სივრცეში შენ სულში ციდან მიწამდე და დღეს ჩემი დაბადების დღეა და ახლა უკვე გაზრდილი ვიბადები და საოცრად ვგრძნობ რა დიდი სასწაულია დაბადება ახლა სულ მალე შიშველი ტერფებით შევეხები მიწას ისე როგორც პირველად ბავშვობაში გახსოვს ახალფეხა თქმულზე ხო და ახლაც წავი ბორძიკე ვიცოდე შენი ხელების შემაშველე შენი ხელების იმედად ვარ დედა საქართველო და თუ მაინც ტერფებს ძალა გამოეცალათ მუხლები ხომ გამიძლებენ ხო და ასე მუხლზე ლოცვასავით შემდგარი მოგძახებ დედა საქართველო მოვედი ხედავ სული მოგიტანე ტკივილით სავსე გული მოგიტანე უშენობით დაცლილი მომხედე მადლიანო საქართველო მე დავბრუნდი